სამ ბოლშევიკ ტალენტებს ფალოგიოსთან და გოლხინაცოდა და ჩვენთან მეუფეოშები ნოუშულობანი ჩვენი წინდა მოიქმნა განკურნენ უძლურებანი ჩვენი სათელი ისე შენ ცოტა სუფოლოშები წალენ ფალოშები წალენ ფალოშები წალე დიდება მამა სადაც სამეთი სასულსაც მარადის დაუგონე ჩვენი სამდიამი მამაო ჩვენ რომელი ხარცათა შენაცმინდა იყო სახელი შენ მოედი სუფოლოშენი იყავნე ბოშენი თარცათა შენ ეგრეთ საქოგანასაზე და ორი ჩვენი არც ის მამა ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მეუტევე თანამდე თამაშენთა დანო შემიყვანო ჩვენ განსასწულს არ ამენ იქცენ ჩვენ მოროდისაგან უფალოშები წალენ Upaloshevi tsale Upaloshevi tsale Moi shechi mokmeda chuna khata masulisa otarsa bunibisa sisnisapis akatsebulo tavarovo ofiso Madoba mes qolapirsatis tsrevanil risatis dges didisi sasaulia sofli amagleba patisida sulda jvrisa მისი მაღალყოლადისამნოლოსების მიტროპოლიტის მეუფე გარასამის მოსაკურთხევით ყოველ წელიწადს სიგისრულება ინგლისის ხიდეზე აი ეს პარაკლისი მასხორისა აი სწორედ უფლის განგებითა რომ ისიგი სრულდება მადლობა უფალს ანჩის რაცის ბრევლი თვითონ მოწადინებული არის ჩვენი ბრევლის ერთობლივი ლოცვა მართლაც იმდენად დიდია რომ ჭირდება თვითონ ჩვენსაგანს რომ მერტი იმდან მოწყალია რომ აი ფალი შეისმენ ჩვენ ლოცვას ჩვენ ვიძრებას. სწორედ ისაა რომ კონსტანტინე იმპერატორმა როდესაც თავი ჯარით წავიდა ის სწორედ საზე გამოისახა ჯვარი და ამის ლიო. აი სწორედ ისაა რომ ძლევა ფალმა მოგვალოს. მერტმან გაგახაროთ ლოცვათ ყოველს ღვანილ დღეს მერტმა შედება არ მოგვაქვს. დღეს ალიტანიო ანჩის ხატი გამზანდება საქართველოს მოსალოცად 2004 წლიდან. სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვაკურთხევი და სასულიერო პირთა უშუალო მონაწილეობით და განსაკუთრებული ტკივილია ჩვენთვის ყოველთვის აფხაზეთი და აი ეს ენგურის ხიდი. ამდენი ათეულობით წელია უკვე ჩვენ აგერ ხალხმა გაიხსენა 2000 წელს, 2001 წელს, როცა ჯერ კიდე პატარა ხატებით მოდიოდით, მერე კიდე უფრო ასე თქვა დიდი მოზრდილი ხატით და მევედრებით უფალს და ჩვენი სიმტკიცე გვინა ვაჩვენოთ პირველ რიგში უფალს და ჩვენ ერთობა უნდა ვაჩვენოთ კიდევ ძალიან დიდი რომ აი ეს ტერიტორიები ეს პრობლემები რომელიც საქართველოს წინაშე დგას დღეს ერთობით იქნეს დაძლეული იმიტომ რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს დღეს ჩვენ ტერიტორიულ გამთლიანებას და სულიერ გაერთიანებას აი დღევანდელ დღეს მადლობა უფალს მადლობა მეუფეს მადლობა ახალ სასულიერო პირებს და მრევლს რომელმაც ზუგდიდი და მსვლელობით წამოაბრძანეს ხატი და აი აქ ენგურის ხიდზე უკვე მერამდენე ტრადიციულად ანჩის ხატის წინ და სხვადასხვა წმინდანებს ვევედრებით რომ ეს ჩვენი მართლმადიდებლური კუთხე აფხაზეთი კლავაც დაგვიბრუნდეს და ჩვენი საქართველოს მთლიანი ნაწილში ისევ ისე იყოს როგორც საუკუნოდ ტრადიციულად ეს ქართული ისტორია ამას მოგვითხრობს და როგორც არის დღემდე ჩვენს გულებში. აი ენგურის ხიდზე იმყოფებით მერამდე ემოციურია ეს ყოველივე. ხო, რა თქმა უნდა, ემოცია ძალიან დიდია. აი ყოველ აქ მოსვლაზე არის უდიდესი ემოცია. თქვენ ალბათ შენიშნავდით, რომ ცი მაინც კიდევ მიუხედავად ამდენი წელი არ ნერთვილდება ეს საკითხი და ამდენი საკითხის განერთვილება, როგორც ესეთი ქართველი კაცის გულში არ მოხდება. იმიტომ რომ ეს ტერიტორია და ჩვენი ქართული მიწა ეს არის ჩვენი ცხეულის ნაწილი და ეს არაფრით არ მოხდება ამისი განერთვილება და არც მივეჩვევით ამას და ამას არც უნდა მივეჩვიოთ. ჩვენ მინდა მომავალთაობა მას გაიქოს ეს და ჩვენ თანამედროვეებს ყოველ წელს ვივლი და კიდევ უფრო მეტად მოემზადოთ ჩვენი სულიერი და ჩვენი ტერიტორიული საქართველოს გამთლიანებისათვის. ხეს ჯორთა მაგრას ულოცავ მთლიანად ფილ საქართველოს. ჩვენი მოყვებით ენგურის ხიდზე გამთლიანებას უსურვებთ ფილ საქართველოს და გამწყინებას.